ჰეი, პირველი ეპიზოდი შემდეგ ფებრუარში შეიძლება ძალიან. ხო, ნეზერიტის რამდენიმე არ მოვიდა. ასევე დაიმონდის სვორდი, ნეზერიტის PKX-ი, ბოუ, დაიმონდ X-ი და ნუ კიდე ბევრი რამ. და ყავს ასეთი ორი ვილიჯერი, რომელიც შეჯვარდნენ ბავში გაჩინეს და ის ბავში მოვიკუთ. ხო და დღეს მივიდივართ ესე იგი ნეზერ პორტალთან და უნდა დავამარცხოთ ენდერ დრაკონი ყველა მერთად. ყველა. თითქმის ყველა. გამოკლეთ პირდაპირ გადავიდეთ დევზე. ორი. მიდი ძმაო, გაუშვიდეშ. დავაი. აუ რა, კაი, აუ როგორი სიმართლეები აქვს? ოპა. ვახ, წავედი. მაქსიმალურად ვწილად. ნელად. აქეთ ამხრიდან გავაკეთე უკვე გზარი. დავა. მე არ ჩავაგდოთ ერთმანეთი, გავშიფტოთ. ჩემი ნიჭი. დავიწყოთ. დავიწყოთ. Так, минус 1 кристалл. ეს ამას არ მოვარტა. Минус მე მგონი მეორე? აჰა, минус მეორე კრისტალი. აი, ქიდგან წავა. კი, დრაკონ, აბარა, უეჭველი, კი. ცოტა ფერმას მივაკეთებ, იმენ აქვს. ვოუ, ეს რა მაგარი გავარტყე. აჰა, you need a mint, ეს არჩევენტიც ავიღე. Not bad. ავიღოთ. კიდევ ავიღოთ. You need mint, როგორ ავიღე გაჩევენტი? წყლის ის უნდა კონდეს, რა ქვია. ანუ glass bottle. ენდერმენები მოკაიცო, რა იმაის დაკლაშა. უეჭველი გასაგაძვის. ჩმოდი ენდერ დრაკონი, ისე მოკავთ კრისტალები არ გამონაზრდო, რა ქვია. ყურადღება ჩამოდის. ჩამოდის. რასაფერე ბლოგინებით თუ ჩაოლებრივად შევერას? ირა. ჩაოლებრივად. ჩაოლებრივად ალბათ. აჰა, ვისაც გინდათ, აგერ დავყარეთ ფლეს ბოთები და შეგიძლიათ აიღოთ. იქ ერთი ის არის კრისტალი და მოანგრიოთ. აჰა. აო, ამენდერმენებს ვერ ვიტან. დავა, ერთ კვესროლოს. რამდენი ვესვითა ვერც. ოპა, მე მგონი მოვარტყით, ხო? კი. დაკ უკანაც არის კიდევ ერთი კრისტალი. ჩამოდის, კი ჩამოდის. დავა, ჩამოვიდა. აა, რომელმა დამარტყეთ, ბიჭო? რომელმა დამარტყეთ? აზაზე არა ვარ. ოპა! საათი არის, საათი. კი, ბაზარი არა. ერთი კრისტალი ქონია თურმე ამოხარს ამას. აქეთ ამხარეს სადღაც ქონი. ეგე ზევით აი ეს კრისტალი. ბიჭო, ნერვებს. ეგე. კრისტალი. გავი, აგერ ის მოყვება, პარტიკლები მოყვება. ხო? აჰა, ანუ აქ. ბიჭო, აღარ არის ეგ კრისტალი. ავაკეთე ახლა. სა, ეგ არის. ხა ის რაღაცა სად არის? აი. ეგ გლას ბოთლი დავაგდე. დავაი. აა მოგცემ თუ გინდა. ეგ ისე რა. ა, კიდევ ერთი კრისტალი ყოფილა. ხო არ გადავა. ეს რა კრისტალებულია? აუ ენდერმენი ხა შენი ჭირი მე. შენი თავი არ გვაქვს აკარავის, ძმაო. ენდერმენი ვაფშე ვისთან არის? შეეჭი. რავი აზი არა. დასადადდის რა თქმა უნდა. ეგ არის ავაფრი. დეშ, კი არ დადა ფიშველე. ეს ხარჩი ენდერმენი. ენდერმენი. აა ენდერმენი ადვილია კაცო. ენდერმენი. ენდერმენს კაცო წარ. დაი. აუ, დამეხმარეთ ენდერმენს. უი, საჭმელი. ბიჭო, ენდერმენი ჩემი. სხვა რა გაქვს რომ მას ესხოთ? კი, მოდი. აჰა. აგერ დავყარე ბლომად პური. ოპა. დავი, სად არის? აგერ არის. მე რატო მესრიის? მეც და. ნახე, როგორ არ ჩამოდის ბიჭო, რა ნაგლია. დედას ფიცა ვარ. ოპა, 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 ოპა. იმათ ახილა ჩამოდის. გონი ჩამოდის. აჯერ ჩამოდის. ეგ არის. აჰა, კი, ჩამოდის. იჩადერ დოდებული მაქვს დაჭამი, მოდი აქ არავის არ მოჭამ. ვერ უთხამო აიმე. ხილად. ოპა. ვერავიდა. აჰა. ეს ვაფშე ანჭრდება. აუ, ენდერმენ. მოხი. ოპა, ოპა, ოპა. ოპა. ხარ. მე ციგრე. დავაი. რა თქმა უნდა. ვაფშე არ გაიმა გაიხსნა. ჩვენ ენდერმენი მოკვა დაფი უკან. დაფი, შეიძლება მოკვა. კი, და ენდერ დრაკონი. აუ, მე ენდერმენი მიტოს ხოლმე. აი, რატო იმენა? 80 კაცი არის და მე მესვის. ძალიან მოუზე. აუ, გადმოიფურთხა რაღაცა? დეშ, ხილად. მე მაფურთხებს. აუ, ის არ გაქვთ. გლასი არ გაქვთ. ესო ხერი ხო არ გადავა. გლასი არ გაქვთ. მოდი მე. აჰა, მოდი, აჰა. ა, მიეცო. აგერ აი ეს ჩამოყარე. სათვა. დრაკონის ისრო დავლიო, რას მომცეს ბერს. ჩიკა. აგერ დავლიო. მე კარი ეგ. რა გადარჩა? სა. მე მაფურთხე. აუ, ხო არ გადავა. დეშენ აითემს. მოკდა. რუნები შევეცდები. გადავა. არი დარდა. აგი ო დიდი დაფი სამო ჩვენერი დრაკონის კვერტი რა ო that was fucking nice მომეწონა მაყობილი ვარ ეგ არის რა იქ მე ხა გადაგვინაცილდება ნეტა თუ არ გონი
Вообще XP. Сначала мы მართლა XP ხო არ გადავა. XP არ არის. არ დაყარე ბიჭო. Давай. Ау, не вирус мисли се. Орни арян чем там ихвали, да гагамцаре. Да, даагди арчимети. Нахвдисо. Кайсатхе. Даагде? Пияс. Топ. Аль да гуде за гадмокса, шени кутнили драгонис кварцхи змало. Дети цайгер чем я мерти майсон на миуданс дафим. Кола се на. Ки мема харасе. Хо, მეც მაგაცვა. Всё, მე ვიშნებ, ძმა, მაგ მეტი არაფერი აღარ მესაქმება. Ну, мамენ არაფერი არ გამიკეთებია, ესეც შეგნება მაგ, მაგრამ ეგ არაფერი. მე რამდენიმე კი მივბეგვი, კაი. ეგა. Ну, ეგ იყო, რა სულ ეს იყო? ესე мотиваციაა რა ამ პროცესმა? Ай, ამაზე იზი არასდროს. ამაზე იზი არასდროს არ მიდახოს. ბაზარი არა, ძალიან მარტივია. მე მგონი ისე ჯუნგლებში გამაჩერდა. დეში ყველაზე მომზადებული იყო არა და პროსტა იმენა და არ მორი დავტოვე ჩემი ნეზერაიტის. ნო, ეგ გამაჩერდა. ოო, ჯუნგლებში გამაჩინა. მეყვარს მაინკრაფტს. აუ, ჯიჯი, ჯიჯი. სასტარტოს კომპანიაზე. ანუ, you have no home page რა, დამწერა. გასაგებია. კაი, მოკლედ, სასტავ, პრინციპში ჩვენ გავაგზავნებთ მსვლელობას, ბიჭებს დავამშვიდობები, აბა დროებით ხალხო. ნახვამდე. მე მოკლედ რაღაცა საინტერესობებს უკვე მოხოდოთ, იმიტომ რომ ენჩი შეგვიძლია პრობლემად გადასვლა და პრინციპში ელიტრების მოპოვება. ამი ჩვენი ვიდეო დასრულებულია. მოგეწონათ თავსა და ლაიქით გამოიწერეთ ჩემი აღი და ვიდეოს გარეთ გავაკეთეთ ბევრი რაღაც. ხო. მაგალითად, აი ეს ჩასასვლელი, სადაც არიან უბრალოდ ვილიჯერები. აი ეს ვილიჯერები აკეთებს მალე გავაკეთებ. და ნუ ატრეიდებენ ძალიან კარგ რაღაცებს. ხო, აკეთებენ ყოველს ასეთი ოთახი, სადაც ხდება ამ ვილიჯერების საკავრავლება.